Украинаში მიმდინარე მოვლენების გამო გარკვეული შიში იგრძნობა ფოთში. Ადგილობრივები აცხადებენ, რომ თუ ყირიმის სანაპიროსთან შავ ზღვაში ომი დაიწყო, საფრთხე საქართველოს საზღვაო სანაპიროსაც დაემუქრება. Ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა ახლა პირდაპირ ეთერში იმ ადგილიდან გვერთვება, სადაც 2008 წელს რუსებმა სანაპირო კატარღები ააფეთქეს. Პაატა, რა განწყობა და რა ხდება ახლა? ფოთის სასაზღვრო პოლიციის სანაპიროს შენობასთან მიმყოფებით სწორედ ჩვენ ახლა ამ შენობაში 2008 წლის აგვისტოს ომი ყველაზე კარგად ახსოვთ. სწორედ აქ სამი კატარღა ააფეთქეს რუსმა ოკუპანტებმა და ფოთელები დღეს ამბობენ, რომ რუსული ოკუპაცია მათთვის დასამახსოვრებელია და შიშით იხსენებენ იმ პერიოდს და აცხადებენ, რომ უკრაინის მოვლენები ყველაზე მეტად სწორედ უკრაინელების შემდეგ მათ აშინებთ, რადგან თუ ყირიმში ომი დაიწყო, საფრთხე შეექმნება საქართველოს საზღვაო საზღვარსაც. Შავი ზღვა არ არის განებიურებული ბევრი სახელმწიფო სიმრავლით და მათ შორის უკრაინა და საქართველოს მოიაზრება, ხო? ჩვენ ვართ შავი ზღვის აკვატორიის სახელმწიფოები. ამდენად ფიქრობ, საფრთხე გარკვეულწილად არის. ერთი ზღვა გვაქვს, შავი ზღვა გვაქვს. ალბათ რეალური საფრთხე იქნება თავისთავად. ზღვაზე რომ რამე მოხდეს, ეს იგივეა ის ტალღა ფოთში ცმოვა. Ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით მოგვეპოვებინა ინფორმაცია სასაზღვრო დეპარტამენტისგან, თუ რამდენად არის დაცული საქართველოს ტერიტორიული წყლები და დამატებითი დაცვა ხო არ არის შექმნილი ამ ტერიტორიულ წყლებზე, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. ჩვენ მუშაობთ თემაზე და უკვე თემის დეტალებით ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში 8 საათზე დაგიბრუნდებით. მადლობა პაატა ველიჩენგა რეპორტაჟს უკვე 8